სამი. ჩვენ დღეს გსურს ვისაუბროთ აუტიზმის შესახებ, აუტისტური სპექტრის აშლილობებზე და მეტყველების თერაპიაზე ასეთი ტიპის პაციენტებში. იყო დრო, როდესაც საერთო ციტყვა აუტიზმი რა ერთ ვიცოდით, მაგრამ დრო მოიტანა თუ რაშია საქმე, ცოტა ძნელია. ეს ასეთი აუტისტური სპექტრის აშლილობები გამოჩნდა უკვე და ჩვენ შეგვეხო, ასე რომ ჩვენ რაღაცა უნდა ვიღონოთ. მოდით დავიწყოთ შეკითხვით, რა არის აუტისტური სპექტრის აშლილობა? აუტიზმი. დიახ, უპირველესად დავიწყოთ განმარტებით, ხო? აი თქვენ სახელწოდება ახსენეთ, ხო? იყო დრო, როცა არ ვიცოდით საერთოდ რას ნიშნავდა აუტიზმი. სახელწოდებიდან გამომდინარე, ზოგადად ეს დარღვევა ნიშნავს, რომ ამ დარღვევის მქონე ადამიანს პრობლემა აქვს გარემოსთან ურთიერთობაში. კერძოდ, აი უფრო დეტალურად რომ ავხსნათ, აუტიზმი ეს არის თავის ტვინის ნეირობიოლოგიური დარღვევა, რომელიც თანდაყოლილია და იწვევს პრობლემებს ადამიანის სოციალური ურთიერთობების კუთხით. სოციალური ურთიერთობების კუთხით, როგორც ვერბალური, ანუ სამეტყველო კუთხით, ასევე არავერბალური, ანუ არასამეტყველო კუთხით. გარდა ამისა, ურთიერთობები ჩნდება, ეს პრობლემები უკაცრავად ჩნდება კომუნიკაციაში, ქცევასა და ზოგადად გონებრივი განვითარების პროცესებში. აი უბრალოდ სტატისტიკისთვის ბარემომიშველიებ, დაახლოებით მაგალითად 2000 წლისთვის დაავადების კონტროლისა და პრევენციის ეროვნული ცენტრის მონაცემებით, ნუ საერთაშორისო სტატისტიკაზე ვსაუბრო, რა თქმა უნდა, 2000 წლისთვის თუ მაგალითად დაახლოებით 150 ადამიანიდან შეიძლება და ყოფილიყო ერთი ასეთი სტატისტიკა ამ დარღვევის მატარებლის მქონე, ეხლა უკვე დღის მონაცემებით, 2018 წლის მონაცემებით იყო ბოლო კვლევა ჩატარებული, 59-დან 1 უკვე ამდენად გაზრდილია სტატისტიკური მაჩვენებელი. აქვე ხაზგასმით აღნიშნავ იმას, რომ მაჩვენებელი, აი სქესთა შორის თანაფარდობა, უმეტესად ეს დარღვევა და ზოგადად აუტისტური სპექტრის აშლილობები ახასიათებს ბიჭებს, ანუ მამების სქესის შემთხვევაში. აი დაახლოებით თანაფარდობა შეიძლება ვთქვათ ასე, რომ აი 59 შემთხვევიდან ხო, აი 27-დან 1 ბიჭის შემთხვევაში, ხოლო გოგოს შემთხვევაში 151-დან 1. ანუ ხედავთ, რომ რამდენად ისეთი განსუა, ხო, გოგოსა და ბიჭების შემთხვევაში. ზოგადად, აი ხშირად ახსენებენ ხოლმე, რომ ეს ტრიადა, ასე ვთქვათ, მახასიათებლების, რაც ამ დარღვევას ახასიათებს. ანუ მიმართულებები რომ გამოვყოთ, ასე ვთქვათ, ეს არის სოციალური ურთიერთობა და კომუნიკაცია, ეს არის ქცევა და ეს არის მეტყველება. ანუ ესეთი სამი მიმართულება. მას კომუნიკაცია უჭირთ ყველასთან, თუ თავის ოჯახის წევრებთან მარტო? იცით, კომუნიკაციის პრობლემა არის უცხოებთან. კომუნიკაციის პრობლემა არის, აი დაბადების უკვე ჩვენების ასაკიდან შეიძლება ასე ვთქვათ პრობლემები გაჩნდეს. პირველ რიგში მას მზრუნველის მიმართ, ასე ვთქვათ დედის მიმართ, ნუ შემდეგ ოჯახის წევრების მიმართ, ხო, დედმამიშვილების მიმართ, ბებიების, ბაბუების და ასე, როდესაც ასე ვთქვათ სოციალური გარემო უყენებს მას მოთხოვნას, რომ ურთიერთობა უნდა ქონდეს, იგივე სკოლის სიტუაციაში, ბაღის სიტუაციაში, ხო, მანამდე ასე ვთქვათ ეს პრობლემები არა ოჯახის წევრთან, ანუ მასიურია, ასე ვთქვათ, და უწევს ნებისმიერ სოციალურ ჯგუფთან ამ პრობლემების შეჯახება და წარმოშობა. მსოფლიო კვლევა მოხვარ წამოწია წინ რაიმე მიზეზი, რომელიც შეიძლება გახდეს, ვთქვათ, აუტისტური სპექტრის დარღვევებისა. იცით, აქტიურად მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ეს ისეთი, ასე ვთქვათ, დარღვევა, რომ მიმდინარეობს ყურადღების ცენტრში და მით უმეტეს სტატისტიკიდან გამომდინარე სულ მიმდინარეობს კვლევები. ძირითადად ესე კონკრეტული ერთი მიზეზი, როგორც ასეთი, რომ ვთქვათ, რაიმე იწოვდეს ზოგადად აუტისტური სპექტრის აშლილობებს, ესე ცალსახად გამოხატული არ არის, თუმცა საუბრობენ ყველაზე მეტად გენეტიკურ ფაქტორზე, ასე ვთქვათ. ხო, ანუ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებს აქვთ ერთგვარი გენეტიკური წინასწარგანწყობა, ანუ გენეტიკური მოწყვლადობა ამ დაავადების მიმართ. თუმცა აქვე ხაზგასმით მინდა აღნიშნა ისიც, რომ აი ხშირად არის ხოლმე შეკითხვა, რომ ანუ არის თუ არა დედა ან მამა მატარებელი მაგალითად, ხო, ამ დარღვევის. ასეთ შემთხვევაში ანუ პასუხი არის არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ რაღაც გარკვეული გენეტიკური წინასწარგანწყობა აქვს ბავშვს იმისა, რომ შემდეგ ეს დარღვევა განვითარდეს.
თუმცა ბუდიშს ვიხდი კიდევ ერთ მნიშვნელოვან შენიშვნას და ჩანარჩს გავაკეთებ, არის ხოლმე ასე შეკითხვა, რომ შეიძლება იყოს თუ არა შეძენილი, ხო, აუტიზმი და აუტისტური სპექტრის აშლილობა. აქაც აუცილებლად სასახად უნდა ვთქვათ, რომ არა, ეს არის თანდაყოლილი ნეირობიოლოგიური დარღვევა, რომელიც თანდაყოლილი ადამიანის დაბადების მომენტიდან ასე ვთქვათ ვითარდება. მსოფლიოში არის უკვე ძალიან ბევრი მეთოდიკა და მუშაობა მიდის, რომ როგორმე ეს ბავშვები ჩვენ კომუნიკაციაში შემოვიყვანოთ და ჩვენ შევეჩვიოთ მათთან მათ ურთიერთობას, ანუ ვისწავლოთ მათი ენა. ხო? თუ არის აქ წერილი, რომ უკვე რაღაც გარკვეული ადაპტაციის გავლის შემდეგ, ვთქვათ, დაუჯახდნენ ესეთი აუტისტური სპექტრის ადამიანები და როგორი შვილები ეყოლათ, თუ სადმე გაგიგეთ ან წაგიკითხოთ. მე ძალიან მაინტერესებს ეს საკითხი. კი, ხშირად ვეცნობი ხოლმე სტატიებს, ბოლო კვლევებს, მონაცემებს, რაც ამ დარღვევის შესახებ იდება ხოლმე. იცით, აი სახელწოდებიდან გამომდინარე აუტისტური სპექტრის აშლილობა, ანუ უკვე გვეუბნება, რომ ბევრ სპექტრზეა ხომ საუბარი, არსებობს სხვადასხვა ფორმები, აი შეიძლება მსუბუქი და მარტივი ფორმიდან დაწყებული, შეიძლება ძიმე, ასე ვთქვათ, ფორმამდე მივიდეთ, რომელიც ასე ვთქვათ, მუდმივ ინტერვენციას, ანუ მუდმივ ჩარევას საჭიროებს თელი ცხოვრების განმავლობაში. თუმცა, აი თქვენაც ბრძანეთ, შესაძლებელია შეგეძლოთ უფრო მსუბუქი ფორმის შემთხვევაში და მუდმივი რეაბილიტაციის და სხვადასხვა თერაპიების არსებობს, აი ჩვენს ქართულ პრაქტიკაში არსებობს ჩვენს ცენტრშიც, ხო, გარკვეული თერაპიები, ნუ ჩვენ კონკრეტულად მეტყველების თერაპიის მიმართულებით შეიძლება ვმუშაოთ. ქცევითი თერაპიები, გარკვეული მეტყველების თერაპიები, ადრეული განვითარების პროგრამები, რომლების გასვლის შემდეგ, ასე ვთქვათ, შეიძლება ადაპტური ხდება ამ დარღვევის მქონე ადამიანი. არის ესეთი შემთხვევები ისტორიაში, დიახ, და დაუჯახების შემთხვევაში, დიახ, და მაგრამ ნაკლებად. მაგრამ უფრო ესეთ განაკლება. თქვა შედარებით უფრო ესეთი მსუბუქის შემთხვევაში, ასე ვთქვა, და მსუბუქის შემთხვევაში კიდე. ზოგადად ურთიერთობის არ ქონა, ანუ სურვილი არ არის შესაბამისად, ეს მომენტი ცოტა ნაკლებად არის ხოლმე. მაგრამ ესეთი ტიპური ნიმუში არის წვიმის კაცი, არა რეინმენ ფილმი, რომ სადაც აღწერილია ეს აუტისტური ძალიან უცნაური ადამიანი, რომელსაც შეუძლია არაჩვეულებრივი მათემატიკური მოქმედებები შეასრულოს, მაგრამ ძალიან ელემენტარული არ შეუძლია. აი აუტისტური სპექტრის აშლილობაში დღეს მაგალითად დღევანდელი კლასიფიკაციის მიხედვით ერთ-ერთი აუტისტური სპექტრის აშლილობა არის ასპერგერის სინდრომი. აი თქვენ რასაც საუბრობთ, ძირითადად ესეთი განსაკუთრებული გონებრივი უნარებით გამოირჩევიან სწორედ ასპერგერის სინდრომის მქონე ინდივიდები. აი ბარონ ვიტყვი იმასაც, რომ არსებობს ესეთი შეხედულება, რომ აი ბევრი ასე ვთქვათ თვისების და მახასიათებლის და პრობლემის ფონზე აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვები არიან განსაკუთრებულად ასე ვთქვათ ნიჭიერები, განსაკუთრებული თვისებების მქონენი. აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს არ ეხება ასე ვთქვათ სრულ მოცემულობას, ანუ ყველა ამ დარღვევის მქონე ბავშვი არ არის ასეთი განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული. უბრალოდ არსებობს გამონაკლისები, რაღაცა მცირე პროცენტული მაჩვენებელი, რომელიც ფლობს ამ განსაკუთრებულ უნარებს. და აი რომელიც აღნიშნეს, ასპერგერის სინდრომი მაგალითად არის ზუსტად ესეთი უფრო მეტად. ჩვენ საუბრობთ აუტიზმის შესახებ. ჩვენი გადაცემები არის ქავატონ ეკატერინე ჭავჭავაძე და ქავატონ ეკატერინე იოსელიანი. შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონზე 2017-239-2839 და დავუსვათ ჩვენი გადაცემის სტუმრებს თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. საინტერესოა, როდის, რა ასაკში და რა სიმპტომებით გამოავლენს ხოლმე, ვთქვათ, დედას ეყოლა შვილი, უხარიათ, ყველაფერი მიდის და უცბად აღმოჩნდება, რომ რაღაცა სხვანაირად არის. როგორ ფიქრობთ, აი როდიდან იწყება გამოვლინება და რა სახით იწყება გამოვლინება? აი უკვე თვეების ასაკიდან, აი წეღანაც ვახსენეთ, ხო, თვეების ასაკიდან უკვე შეგვიძლია ასე ვთქვათ შემომჩნიოთ გარკვეული თავისებურებები, ასე ვთქვათ უცნაური მომენტები, ხო. აი მაგალითად 6-7 თვის ასაკში, ან უფრო ადრეც, ბავშვი ზოგადად ინტერესდება თუ არა ადამიანის ხმით მაგალითად, ხო, ან მაგალითად ტიპიური სათამაშოებით შეიძლება ინტერესდებოდეს და არა მაგალითად რაღაცა სათამაშოს რაიმე კონკრეტული დეტალით, ან ზოგადად ინტერესი ჩენს თუ არა ადამიანის მიმართ, ხმის მიმართ კონკრეტულად. შეიძლება ინტერესდეს არა ადამიანური, ანუ რაღაც მუსიკის, ან რაღაცა ხმაურის, ან რაღაცა ჩანის. არასტანდარტული. რაც არასტანდარტული. თუმცა აქვე კიდევ უნდა გავამახვილო ყურადღება, პარალელურად მითებსაც გამიხილავ, რაც არსებობს, ხო, ამ დარღვევის პარალელურად. აი, ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, აი ბავშვი თუ დამოუკიდებლად მიდის, ცალკე თამაშობს, რაღაც სათამაშოებს აწყობს რიგში, ესე იგი შეუძლია ვიარაუდოთ, რომ ამ ბავშვს ესე იგი ეს აუტისტური სპექტრის აშლილობა აქვს და ეს
დარღვევა აქვს, თუმცა ეს ასე არ არის. ზოგადად აუტიზმის და აუტისტური სპექტრის აშლილობის დიაგნოსტირება არის რთული პროცესი და უნდა აკმაყოფილებდეს, ასე ვთქვათ, ბევრ მოცემულობას. როგორც შეიძლება ეს კომუნიკაციის საკითხს და კომუნიკაციურ სირთულეს, შეიძლება ეს სენსომოტორული კითხვით, ანუ რაც უკავშირდება ასე მგრძნობელობასთან და ასე ვთქვათ მოტორულ აქტივობასთან დაკავშირებით, ხო? აი ცნობილია ხო, რომ დამახასიათებელია ამ დარღვევისთვის ასეთი სტერეოტიპული მოტორული აქტივობები, სტერეოტიპული მოძრაობები, გარდა ამისა მეტყველებას რაც შეეხება სტერეოტიპული ამოჩენებული ფრაზები და სტერეოტიპული მეტყველებაც. და გარდა ამისა აი არსებობს ბევრი მახასიათებელი, ხო, აი სახელზე არ უნდა რეაგირებდეს, შეიძლება მზერით კონტაქტს გაურბოდეს და მთელი რიგი მახასიათებელი აი ამ სფეროების რაც შემოთვალე, უნდა აკმაყოფილებდეს ამ სფეროებს, რომ ბაროში ასე ვთქვა დიაგნოსტირება მოვახდინოთ ამ დარღვევის. ახლა პრინციპში თუ დედა შენიშნავს, რომ რაღაცა ვთქვა 2 წლის, 3 წლის ბავშვი პერიოდულად უნდა რომ ჩათავისთვის წნავად იჯდეს და ითამაშოს და არ უნდა სხვა ბავშვებთან კონტაქტი, სულაც აღნიშნავს, რომ ახლა პრინციპში განგაშია და შეიძლება რაღაცა პრობლემა აქვს სხვა. აი სწორედ ამისთვის, რა ასე ვთქვათ, პრევენციული მიზნით, ხო, გამოვრიცხოთ. როდიდან დაიწყო ფსიქოლოგთან კონტაქტი, როდიდან დაიწყო შემოწმება, რომ დიახ, ზოგადად აუტიზმი და აუტისტური სპექტრის აშლილობა არის ის დარღვევა, რომელიც ადრეული განვითარების პერიოდში ჩანს, როგორც ხშირ შემთხვევაში. ასე რომ ჩვენ ირჩევა, ანუ როგორც ფსიქოლოგების ირჩევა, როგორც მეტყველების თერაპევტების და კომუნიკაციური თერაპევტების ირჩევა იქნება, რომ რაც შეიძლება ადრეული ასაკიდანვე, თუ შვილს შემოჩნევთ, რომ აქვს აი ესეთი ჯო ნიშნები. იგივე სახელზე რეაგირების კუთხით, სხვა ადამიანებთან კონტაქტის კუთხით, ხო, აი მომდენმიშვილებთან, ოჯახის წევრებთან, ბაღის სიტუაციაში თუ შემოჩნდეთ გარკვეულ უცნაურ გამოვლინებებს, ანუ არატიპურ გამოვლინებებს, უჯობესი იქნება, რომ აი ამ ასაკიდანვე, 2-3 წლის ასაკიდანვე, ადრეულ პერიოდში მოახდინოთ, ასე ვთქვათ, სპეციალისტის ჩარევა და თუნდაც ეჭვის აღმოფხვრა, რომ არანაირ დარღვევასთან არ გვაქვს საქმე, ამ პირიქით. იმიტომ მინდა აუცილებლად აღნიშნა, რომ აუტიზმის და აუტისტური სპექტრის აშლილობების შემთხვევაში აი ძვირფასი არის, ყველაზე ძვირფასი არის დრო. რაც უფრო ადრე იწყება დიაგნოსტირება, გამოვლენა და პრევენცია და ზოგადად ასე ვთქვათ ჩარევა, ინტერვენცია, ამას ენიჭება დიდი მნიშვნელობა, რომ არ ვაძლევთ ასე ვთქვათ, დიახ, არ ვაძლევთ საშუალებას ასე ვთქვათ, რომ უფრო პროგრესი განიცადოს ასე ვთქვათ ამ გამოვლენებში. Ну, პრინციპში კიდე ერთ დავამატებ, რომ მაშინ როდესაც ჩვენ ხშირად ასეა რეალურად ასეა გვეჯიუტება ბავშვი, არაკეთებს იმას, რასაც ვეუბნებით, ვეუწყენ, ვერ გააგებინებ, ხშირად მშობელს უჩდება რაღაც აგრესია, მიტყეპავს, დაუყურებს, მე მგონი პირიქით ნაჯახიერით მოქმედებს ამისთან ბავშვი, ამისთან მეთოდი მე მგონი სუ დაუნგრევს ფსიქიკას, არა? ანუ ჩვენ მშობლებს ხოლმე ვასწავლოთ და გააგებინოთ, როგორ მოვიქცეთ, საერთოდ როგორ მოგვიქცეთ კარგად კმულას, როგორც ჩვენ წინაპრები და არ უნდა ცემატყეთო ბავშვს და მითხრეთ თუ ესეთი განსაკუთრებული თვისების ბავშვი ყავს. დიახ. ისე რომ როგორ ახდენთ თქვენ თვითონ მოდიან ეს მშობლები თქვენთან თუ თქვენ გაქვთ რამე აქტიურობა პირიქით? იცით, დავიწყოთ იქიდან, რომ ზოგადად ჩვენი პაციენტები ბევრი დარღვევით მოგმართავენ, ასე ვთქვათ, და გვიწევს შეხება ამ დარღვევასთანაც აქტიურად და მუშაობთ აუტისტური სპექტრის აშლილობის შემთხვევაში. ცხადია, მშობელი როდესაც აღმოაჩენს და მით უმეტეს როცა დასტურდება, ასე ვთქვათ, ეჭირო ამ დარღვევას, ეს დარღვევა არსებობს, უფრო ცნობის მოყარე ხდება ამ დარღვევის მიმართ და ცდილობს, რომ რაც შეიძლება მეტი იცოდეს, ხო, რომ დაეხმაროს შესაბამისად საკუთარ შვილს. მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, რომ ჩვენ მაგალითად ჩვენს ცენტრში აქტიურად ხორციელებთ ასე ვთქვათ ტრენინგების პროგრამას, რომელშიც ასე ვცდილობთ ამამაღლოთ ცნობიერება, არა მხოლოდ ანუ ეს ადამიანები არიან მშობლები, პედაგოგები, ბაღის ან სკოლის ადამიანები, ვისაც უწევს ასე ვთქვათ შეხება ბავშვებთან და ამ კუთხითაც მუშაობთ, შეიძლება ვთქვათ. ჩვენ ცირეხნით შევსვენებთ სარეკლამო ჭრაბოთ და გავაგრძელებთ საინტერესო საუბარს. Radio Barbie 2 23 09